ეს მანქანა ღირს 1500 ლარი. აი ეს მანქანა კი ღირს 2500 ლარი და ეხლა აი ამ სამი ბოწკინტის გარშემო ვაპირებ, რომ წე დავარტყა დრიფტით და განახებთ სხვაობებს. პირველი მანქანა, წავიდა. ერთსაც ვცდი. წავიდა. კაი, ერთსაც. მოკლედ. კაი. ეხლა კარგად დააკვირდით მეორეს. ვიწყებთ. თქვენ ეხლა გონიათ რომ ეს ფასის გამო დადის უკეთ? არა, უბრალოდ სწორად მაქვს პადვესკა გასწორებული და ზეთების ბლოკირებებისთვის სწორად მაქვს შერჩეული. სინამდვილეში ისიც ისე ივლის და მალე განახებთ მაგის უკეთეს დრიფტს. ასე რომ იცოდეთ.